მეგობრებო, გუშინ დავდე ლექსი, რომელიც აი მართლა გულიდან დავწერე. ამ ლექსის სახელი არის ოზგე და ზეკიე, რომელიც თქვენ ძალიან მოგეწონათ და ბევრი გამოხმაურება აქვს ამ ლექსს და ალბათ იმიტომ, რომ მართლა გულიდან დაწერილია და ეხლა მინდა რომ გაგაცნოთ ის გოგონა ერთ-ერთი, რომელსაც მიუძღვენი მე ეს ლექსი სამწუხაროდ მეორე აქ არ არის, მაგრამ არის ჩვენი ზეკიე და ოზგეს აქედან მოვიკითხავ. ახლა კი მინდა რომ წაგეკითხოთ ეს ლექსი. ოზგე და ზეკიე. სახელი კითხე და ქვიაო ზეკიე. რა რიგ დაგშვენდება შენ სახელი ლილე? ან თუნდაც მარიამ. სინანულს ვეკმიე ფიქრებად წარსულში ეჰე შორს დავილიე. რად გაწრა უფალი შენს ბაბას, შენს ნენეს, გზაშორი მისცა და უღმერთოდ გაწირა. მას შემდეგ რამდენი ქალვაჟი დახელვეს შენაც გოუ ახახარ შენც როგორ გაზრდილ ხარ. ჰიჯაბი გიფარავს ლამაზ თმაკულულებს, არადა რა რიგად დაგხატავს მანდილი. შენს ანე ბაბასგან გამოვლილ ჯურღმულებს დღეს როგორ სურვილობს სამშობლოს წადილი. გაფიცებ, შენ მაინც რა გქვია ქართულად, ოზგეო მითხარ და ღიმილით დამშვენდი. ო როგორ ნაზი ხარ, ფრთხილი და სათუთი, ხარ ღიად მაშლილი, შევცვი და გავჩერდი, რით გვემო წარსულო, რა სიტყვის ძალებით, ის წლები დარდად და სიბრაზედ დამჩემდა. მეც ვეძებ სიტყვებს ვით ლამაზი ქალები, ჩვენებურ ქართულით სიტყვებს რომ არჩევდა. ვინ იცის, წინაპარს ჯულნაცვალ გვარსახელს უფალო სულამდე რამდენჯერ ეტკინე, მას შემდეგ რამდენი ჩვენებურ დაზარდეს ჰიჯაბით, რამდენი ოზგე და ზეკიე. Yeah.